Морикитила чоулабрю, იწება მსგავსად, უკვე მრავალჯერ გამოვლილი ცივი დილების. Როდესაც ქალაქს პირი ისევ ძილით აქვს სავსე და არაფერი არ ეთქმება დანამდვილებით. Იმის შესახებ, რომ სხვაგვარად ჩაივლის დღე და სარკეში შევძლებ გავუსწორო ორეულს თვალი, რომელიც ყოველ ალიონზე გარედან მხედავს ძირითადად კი, ისეც ხდება, რომ სერის გავლით შემოდის სარკე ხერხემალში, როგორც ხველება. არ მინდა ჩემი თავის ნაცვლად ვპოვოზიანი, თუმც მსურსურნელი დავიკუპო შენი ხელების ფილტუში თოვლივით მსუბუქი და პოეზიანი. მაგრამ ეს დილა სამოსივით იმედებს მაღლეთს, ანუ იწყება გამოვლილი დღეების მსგავსად. Შემდეგ ისე ვარ, საღამომდე დავტოვო სახლი კი არა. მიჭირს საკუთარი თავიდან გასვლა. გარეთ კი ღმერთის დარბაზია, აკუსტიკა, ზეცა, რომელსაც წაშლილი აქვს სრული თარიღი. ტროტუარები ღიღინებენ ხალხის მუსიკას და მანქანები ქუჩებს აზდით ხშივარივით. სინათლეც ისე მაღალია, თვალში ბინდდება. გინდა იყვირო, დედამიწას რა დავუშავე, თან მიაფურთხო ნათქვამ სიტყვებს დასამშვიდებლად, ეგ არაფერებს, მერე რაებს, არაუშავებს. გადაივიწყო დადინჯება, როგორც ასაკი. აივსო შუბლი სიყვარულით, ვნებით, იღბალით, სანამ წვეტიან ქვაზე ფეხის წამოკურასავით ფიქრებს, მორიგი გამარჯობა გადაგიღლაბავს ვიღაც ნაცნობის. და შენს ასე ფიქრ მორეული, მიესალმები, ჩამოარდმევ ვალმოხდილ მაჭას. შებინდებისას შეხვალ სახლში და შენს ორეულს შეეჩეხები სარკესთან, რომ ლექსივით დაგრჩო.